თავისუფალი საქართველოს ლიდერი რეინჯერ მერაბ არევაძის მკვლელობის გამოძიებას ითხოვს. 50 წლის არევაძე 19 მაისს ბორჯომ ხარაგაულის პარკში დაღუპული იპოვეს. კახა კუკავა ამბობს, რომ მკვლელობა ხარაგაულის პოლიციის მაღალჩინოსნის ნათესავებმა ჩაიდინეს, რომლებიც პარკში უკანონოდ ნადირობდნენ. პარტიის ლიდერს ეჭვი აქვს, რომ ამ მიზეზით დამნაშავეები შესაძლოა დაუსჯელნი დარჩნენ. საქმეზე სასამართლო პროცესი 9 აგვისტოს არის დანიშნული. Arastor, the Ukan, the Sasamas, look at the Totilevas, Chase River Mokwes, the Sour Out of the Mokwebaki Dets, Sakmo Seriozuli, Proteste, Haragaul Srayonshi, the Sheleva Gada Izardos, Sik Adgilobri, Mosaklovashe, Gartes, Damativity Conflictista, Ahali, Tragedies, Mrs. Yamito, Chun Hot, Samukakusas Godevis, who clever that to organize the Service Armad Galev, Zalian Kargi, or Isnia Horcelebne, Monitorings, Tbilishi Gan Horcelebuli. Კვლევების ფაქტებზე, მაგრამ აუცილებელი არის იგივე პროცესის განხორციელება რეგიონებში.